შვიდვითარებაში მიმდინარეობს ინფორმაციას ამის შესახებ უცხების პრეს სამსახური ავრცელებს პენდენციურ დაწესებულებებში საარჩევნო პროცესს ცენტრალური საარჩევნო კომისია წარმართავს ხმის მიცემის პროცესს კი აკვირდებიან როგორც ადგილობრივი ასევე საერთაშორისო დამკვირვებლები მათ შორის ევროპის უსაფრთხოებისა და თანამშრომლობის ორგანიზაციის სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლები აცხადებენ სამინისტროში ცენტრალური საარჩევნო კომისიის წარმომადგენლის განცხადებით პენდენციურ დაწესებულებებში ამომ ჩევლის აქტივობა საკმაოდ მაღალია და ხმის მიცემის პროცესი მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს და აქვე კიდევ ერთი ინფორმაცია რომელიც მომწერეს Facebook-ზე ეს არის თაზო მჟავანაძე იგი მწერს აჭარიდან უნარშეზღუდულების თემა საერთოდ არ არისო გათვალისწინებული და აი